ინდოეთში იყო ერთ-ერთი ოჯახი, ნუ ესეთი ძალიან პატარა ადგილას ცხოვრობდნენ რა, ისეთი ალბათ რავი, აი ორი ეს მაგიდა რო დადო, აი იქ იყო მთელი მაგათი სახლი. და ნუ ოჯახი როგორი ტრადიცია ქონდათ რა, ანუ ოჯახს შვილი რო გაუჩნდებოდათ, ზემოდან აშენებდნენ ერთ სართულს. ანუ წარმოიდგინე, ეს პატარა ხო არის ოთხი პატარა. და მამამისი ცხოვრობდა ზემოთ. ფიცრული ალბათ რა. ხო, რაღაცა აი ძალიან. მამამისი ცხოვრობდა ზემოთ თავის იმას და თავის ძმა ცხოვრობდა ზევით. და ჩემი შვილი რო გაიჩნდება, ანუ ვინც პირველი ვისიც გაჩნდება, იმის ზემით. ოღონდ აი როგორია, იცი, აი უკვე რო იქ ზემოთ რო აყალებს რაღაცა ეგრე. ჩვენ ერთი სახლი გვქონდა ადრეო და ჩამოიშალაო და კიდე კაი ჩვენ სახლში არ ვიყავითო რაღაცა და ეს წარმოვიდგინე ეს ოთხი კაცი ცხოვრობდა, ანუ თვითონ თავის ცოლი, ორი შვილი აი ამ ხელა ადგილზე და ეგრე ცხოვრობდნენ ზემოთ და ეგრე ცხოვრობდნენ ზემოთ, რაღაც კარები და რაღაცაც არ იყო რა ესე. ძალიან ისეთი და რაღაც აი ოჯახური ის ძალიან ეტყობოდა. მაინც იგრძნობოდა რომ სიყვარული იყო. და ხო, ანუ კი. ანუ სადაც მე რატომ წავიდე სხვაგანო რა, ანუ აქ მამა ჩემ თუ აქ მე სად წავიდე. ეგ ის იყო რა.